იმე და ახლახენი ბაწარი თან ერთმა იქნება შეყოს თავი შიგნი ანუ ივან ამოა ე ხოდა თო მე რა მინდა მე რატომ უნდა მევიდა აგა ხიძე ვარ თვით ძაღლია ჩავარდნილი იმი ზახს ვარ ჩემ ბიო მე ხიძე ვიო იცოვა და თელი ძინა აგე რაღაცა ასლანია შეეს მოვალ თან შეყოფ თავსახე იმა ადონი რა სიძო ადონი დეიყინე ისვენე, ძახ თუ მოკავ, თუ რა. ჰე, მიდი ახლა. ისე დავარე ფიქარს მოიგე. ჰე. ორი ფიქარი. ე პირს მოკიდებს, პირს მიდი ამასე. ხეხი გოუყაროს, ე გოუყარა. ე ჩაამბა, ჩაამბა. ო, ტაგუმ ჩაამბა. ჩაამბა ტაგუმ. აწაზო თოუშო არის ისე გეიმა ახლა არის ჩვენ ყველა მაგა თავისი ალადე ასამ და ჩემთან და გადაიდა კინონე ხო, გინდა გამარჯვება.
Hala despidió, wow. Sí, ok, eso. Ahora, Aslania, es bueno. Y Willis es un EP.